ახლა საინტერესო ამბები საქართველოს საზღვაო ისტორიიდან, როგორი გემები დაცურავდნენ ქართველები და რომელი იყო პირველი საზღვაო ბრძოლა. საქართველოს პორტების უნიკალური სახელები უძველეს რუკებზე გიორგი კალანდიას რუბრიკაში ამბები ხელოვნებას ახლავს. მეორე სერია გვაქვს მაყურებელს ახსოვს. კი ბატონო, როგორც წინა გადაცემაში გითხარი, დენ სნოუ არის სატელევიზიო სფეროში, კინო დოკუმენტარისტიკაში ჩემი მისაბაძი პიროვნება, ეგრეთ წოდებული კუმირი. მან მრავალსერიანი ფილმი გადაიღო ბრიტანეთის საზღვაო ფლოტის შესახებ და ამიტომ მიუბაძე მას და რამდენიმე გადაცემას ჩვენს რუბრიკაში მიუძღვნი საქართველოს საზღვაო ისტორიას, მით უფრო რომ გადაცემას დიდი გამოხმაურება მოხვა, რამდენიმე ასეული გაზიარება, ათეულათასობით ნახვა. მაშასემ თავარი კითხვა დღეს ჩვენი ოპერატორებიც მეკითხებოდნენ, ჰქონდა თუ არა ნამდვილად საქართველოს საზღვაო ისტორია? რა თქმა უნდა ჰქონდა და ეს თავგადასავალი უძველესი დროიდან, უფრო სწორად კოლხეთის ისტორიიდან იწყება. როცა ბერძენმა გმირმა თვალწარმტაცმა იასონმა აიეც ოქროს საწმისი და ქალიშვილი მედეამოსტაცა, კაშილ ზღვაში გასულ არგოს კოლხთა მეფემ უამრავი ხომალდი და მედეას ძმა უფლისწული აფსირტე დაადევნა. ამ ამბავს ძველი წელთაღრიცხვის მესამე საუკუნეში ალექსანდრიელი პოეტი აპოლონიოს როდოსელი ძალიან საინტერესოდ გადმოგვცემს თავის პოემაში არგონავტიკა. მე წაგიკითხავ პატარა ფრაზას და მიხვდებით კოლხებს რამდენად მნიშვნელოვანი ფლოტი ჰქონდათ. კოლხებმა დაუყოვნებლივ გამართეს ყველა საბრძოლო გემი, სწრაფად აღჭურვეს იმავე დღეს, ზღვაში ჩაუშვეს სანაპიროზე ჩამწკრივებული ურიცხვი გემი, კაცი იტყოდა გემთაკრებული კი არ გასულა გაშლილ ზღვაშიო, არამედ თამალ ფრთოსანთა გუნდი გაფრენილა ჟივილ ხივილითო. ასე რომ შეიძლება ითქვას ჩვენში პირველი ყველაზე გახმაურებული ბრძოლა სწორედ ზღვაზე გაიმართა. მაშინ ამ ბრძოლაში კოლხები დამარცხდნენ სისხლმა, ზღვის ტალღები და სანაპირო წითლად შეღება. კოლხები თავგანწირვით იბრძოდნენ, თუმცა როგორც ბერძნები ამბობდნენ, ომის ღმერთი არესი არგონავტების მხარეს აღმოჩნდა. არგონავტებმა როგორც გითხარით გაიმარჯვეს, კოლხთა უფლისწული აფსირტე მოკლეს, იასონის მიერ განგმირული პოლხი ჭაბუკის ხეული ასო-ასო დაანაწევრეს და ზღვაში გადაყარეს. გლოვიარე მამა მეფე აიეტმა შვილის ხეული შეაკოწიწა და ლეგენდის მიხედვით ლაზეთში ზღვის სანაპიროზე ულამაზეს ადგილას მაკრიალში დაკრძალა. ეს მოხდა ძველი წელთაღრიცხვის მეორე ათასწლეულის პირველ ნახევარში როას ომამდე. ამდენად ჩვენი ისტორიის გარიჟრაზე ზღვაზე გამართული ბრძოლა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩნდა. ზღვითვე ქართველები, უფრო სწორად კოლხები გაიცნო ანტიკურმა სამყარომ. მას შემდეგ ზღვა ჩვენი მოდგმის ერთ-ერთი ყველაზე განუყრელი ფაქტორი გახდა. მოდით ამის შესახებ მინდა მოусმინოთ ისტორიკოს მანანა გაბაშოს, რომელიც იტყვის თუ რამდენი სახელი შეარქვეს ქართველებმა ზღვას, ზღვას რომელთანაც ათასწლეულები ცხოვრობდნენ. ყველაზე მეტი სახელი შავ ზღვას დარქვა ქართველმა ხალხმა და ქართულ სამყაროსთან დაკავშირებულმა ხალხებმა, თუნდაც აი ლაზები რო ვიგულისხმოთ ამ შემთხვევაში. აი ჩამოგითვლით ამ სახელებს. ეს არის ფასიანის ზღვა, რომელიც ახლახან შემოვიტანე ქართულ ისტორიოგრაფიაში, იგივეა რაც კოლხეთი. იმ სინონიმია კოლხეთის ზღვალ, სპერის ზღვა, რაც იგივე რაც იბერია, ლასთა ზღვა, ტრაპიზონის ზღვა, მეგრელთა ზღვა, დავითის ზღვა. ესე იგი, ვისი თქმა მინდა, რომ აი თვითონ ამ სახელებიდან, რომელიც თავის მხრივ გაცილებით მეტი ინფორმაციის შემცველია ვიდრე უბრალოდ სახელი, ჩანს ქართველები შავი ზღვისადმი დამოკიდებულება და განსაკუთრებით უნდა გავჩერდე ქართველთა ზღვაზე, რომელიც მეათე საუკუნის არის. ეს პარსელ ანონიმ ისტორიკოსთან ხდება და იცით რომელ ეპოქას უკავშირდება, როდესაც ფეოდალური საქართველო მეათე საუკუნეში გაერთიანდა. ფაქტია, რომ უცხოელები შავ ზღვას, ქართველთა ზღვას ნამდვილად უსაფუძვლოდ არ დაარქმევდნენ, რომ ქართველები ამ პერიოდში ზღვაოსნობაში არ ყოფილიყვნენ გაწაფულნი. ქართველთა წინაპრების მოხერხებული და განსაცვიფრებელი ზღვაოსნობა აპოლონიოს როდოსელის გარდა არც ძველ ბერძენ ათენელ ისტორიკოს სახელგანთქმულ ქსენოფონტეს გამორჩენია. ის ძველი წელთაღრიცხვის 400 წელს სამხრეთ აღმოსავლეთ შავი ზღვის პირეთში ბერძნებსა და ქართველური მოდგმის ტომებს
მოსინიკებს შორის გამართულ ბრძოლას ხატოვნად აღგვიწერს. მეორე დღეს, წერს ქსენოფონტე, ისინი მოვიდნენ სამი მონოქსილა ნავით, თითოეულ ნავში სამ-სამი კაცი იჯდა. ორი მათგანი გადმოდიოდა ნაპირზე, ერთი კი იარაღს ისხამდა და ნავიდან იბრძოდა. ქართული ზღვაოსნობის ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე უბადლო და პირველი მკვლევარი პროფესორი თამაზ ბერაძე განმარტავს ტერმინს მონოქსილას, როგორც ჩანს მონოქსილო ეს არის ბერძნული ტერმინი, რომელიც ერთ ხეში ამოთლილ ნავს ნიშნავს. ამდენად ქსენოფონტესთან მოიპოვება უძველესი ცნობა იმის შესახებ, რომ ქართველები ხეში ამოთლილ ნავებს, ერთ ხეში ამოთლილ ნავებს იყენებდნენ. ქსენოფონტესთან მეტროვე და თანამემამულე ჰიპოკრატე კი წერს, რომ დასავლეთ საქართველოს ზღვისპირეთის მოსახლეობა ძალიან მომწონს ეს ცნობა, ფეხით ძალზე ცოტას დადიოდნენ და ძირითადად აღმა-დაღმა დაცურავდნენ ერთ ხეში ამოთლილი ნავებითო. ამგვარი ნავები, აი დღევანდელი ისე მთავარ კითხვას რო დაუბრუნდი, ყავდა თუ არა ქართველებს გემები და იყვნენ თუ არა ისინი ნაოსნობით დაკავებული, როგორც ჩანს ბერძენი ისტორიკოსების ცნობები არ არის ლეგენდარული ცნობები. ნობები შეიძლება რაღაც მითებს ასახავდეს, მაგრამ ლეგენდარული არ არის ეს ცნობები, რადგან აი ისეთი ნავებით მოგზაურობა, რომელზეც ბერძენი ისტორიკოსები წერენ, მე-19 საუკუნის მეორე ნახევრამდე ქართველებს არ შეუწყვეტიათ და საბედნიეროდ ეს შემორჩა ფოტოებზე. ახლა მე ჩვენს სარეჟისოროს თხოვ, რომ ხელოვნების სასახლეში დაცული მე-4 სლაიდი გამოაჩინოს ეკრანზე და მე თქვენ გაჩვენებთ აი ქართული გემი, ეგრეთ წოდებული ნავი, მონოქსილოს ნავი, ანუ ერთ ხეში ამოთლილი. ეს არის გადაღებული, კი, ძალიან ლამაზი ფოტოა, გადაღებულია დაახლოებით 1895 წლისათვის. აი წინ კაცი რომელიც დგას ჩამხული, ეს ჭანი, ანუ ლაზი, ჩვენი მოდგმის ადამიანი, რომელიც აი ასეთი გემებით ძალიან აქტიურად მოძრაობდნენ ჭოროხზე. მოდით შემდეგი სლაიდი ვნახოთ, მე-5 სლაიდი. აი ესეც ნახეთ, თუ დააკვირდებით, ეხა თქვენ ხედავთ ადამიანი ზის, ადამიანის ზომასთან შედარებით რამდენად დიდია, საკმაოდ დიდია და ბევრი ადამიანის ჩატევა. ანუ ეს რა პერიოდი? ეს არის 1895-1900-იანი წლები, ანუ მე-19 საუკუნის ბოლო, მე-20 საუკუნის დასაწყისი. მე ძალიან მომწონს ეს ნავები. ასეთი ნავების დანახვა მაღაფთოვანა პუბლიცისტი პეტრე უმიკაშვილი, რომელიც წერდა: ჭანეთის მთელი ცხოვრება, მთელი მისი ნამყო, აწმყო და მყოფადი ზღვის ზვირთებს მიაქვთ და მოაქვთ. ცხოვრებთა უმეტესი ნაწილი უცხო ქვეყანაში დადის. ამ სიარულმა ერთის მხრივ საკვირველად დაახელოვნა ნავების და ხომალდების ტარებაში. ასე რომ შავ ზღვაზე პირველი მეხომალდენი ლაზები არიან. შენ ლაზებს იცნობ ძალიან კარგად, მთელი ცხოვრება მათ ზღვასთან გაატარეს და აქედან გამომდინარე წარმოუდგენელია, რომ ისინი ზღვაოსნობაში დახელოვნებულები არ ყოფილიყვნენ. ახლა მე-6 სლაიდი, უფრო სწორად მე-6 ვიდეო გამოჩნდება ჩვენს ეკრანზე. ეს და მინდა გითხრათ, რომ ლაზების სახელოვანი ზღვაოსნობის ნიშანი დღემდე შემორჩა შავი ზღვის სანაპიროს, თანამედროვე თურქეთში, რიზეში, იქ სადაც ზღვა და ხმელეთი ერთმანეთს ებრძვის, უცნაურად არის ამოწვლილი კლდე და ამ კლდეზე ლაზოსტატებს სიცოცხლე შთაუბერავთ ამ პატარა კუნძულისათვის. მასზე აღუმართავთ ორსართულიანი კოშკი, თურქული სახელი მისი არის კიზკულე, ანუ ქალწულის კოშკი, და გადმოცემის მიხედვით მეფე თამარს აუშენებია. აქედან გამომდინარე, აქედან მოდის ეს სახელი, რადგან ესე იგი ქალბატონის კოშკია. კოშკი თავდაცვითი ნაგებობაც იყო, აი ძველ ფოტოზე ჩანს, ნახეთ შორს დგას, თავდაცვითი ნაგებობაც იყო და რაც მთავარია, ის სავარაუდოდ ზღვაში გასული გემებისათვის შუქურის ფუნქციასაც ასრულებდა. ომიანების დროს ლაზი მეციხოვნეები სწორედ აქედან იცავდნენ შავი ზღვის სანაპიროს. ახლა მე-7 სლაიდი გამოჩნდება. იცი შენ სალომე, ჩემი დამოკიდებულება ლაზებისადმი, მე ძალიან მიყვარს ეს ხალხი, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი მოდგმის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო და საყვარელი ხალხი. შეუძლებელი არ შეგიყვარდეს. არ შეგიყვარდეს ეს ხალხი. ლაზთა დიდი ნაწილი ამჟამათაც ზღვაოსნობას და მეთევზეობას მისდევს. რამდენიმე წლის წინ ისტორიულ მხარეში ტელეექსპედიციის დროს ლაზების თევზაობას დავესწარი, თქვენ კადრებში ნახეთ.
ამბობდით, რომ გამოვიდა ბიჭი, აი რომელსაც ახლა უკრავს ტულუმს, ეს არის ლაზურის საკრავი და ამას უკრავენ იმიტომ, რომ ეს არის საოცარი სანახავი, რაღაც მისტიური დამოკიდებულება ზღვისადმი, ისინი ამით ზღვის სტიქიას აცოცხლებენ. შემდეგ თევზაობის დაწყებამდე ლაზები, როგორც გითხარით, მუსიკალურ, აი ხედავთ აქ კადრებში, მუსიკალურ ნომერს ასრულებენ. ამ მელოდიით ისინი, როგორც გითხარით, ზღვის სტიქიის გაცოცხლებას ცდილობენ და შემდეგ მე, ჩემი მეგობარი გივი ქარჩავა, ოპერატორი, მახსოვს, რომ პატარა გემში, უფრო სწორად კატარღაში, ჩაქირში ჩავსხედით და წავედით, გავედით ზღვაში. და მოხდა უცნაური რამ, რომ აი გემბანზე მათ დაიწყეს ცეკვა. მიუხედავად იმისა, რომ იყო ქარი, მიუხედავად იმისა, რომ ტალღები საკმაოდ ღელავდა და უბერავდა პარხლის ხეობიდან ცივი სიოც, მათ თქვეს, რომ ეს ცეკვა აუცილებლად უნდა შეესრულებინათ, რადგან ზღვისთვის პატივი მიეგოთ და ამითი ზღვის სტიქია გაეცოცხლეს. ერთგვარი რიტუალია, ერთგვარი რიტუალია, ძალიან ლამაზი რიტუალია და აი ამითი რას მინდა, იცით, ხაზი გაუსვა, ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ეს რიტუალი აუცილებლად თავის თავში მოიცავს ჩვენი მოდგმის ხალხის მრავალსაუკუნოვან ურთიერთობას წყალთან. და სხვათა შორის, როდესაც წყალში გადააგდეს ბადე, იმდენი ორაგული და ქაფშია გამოიმეტა ზღვამ, რომ აი მეც გაუცებული ვიყავ, იმიტომ რომ მსგავსი რამ მანამდე არასოდეს მენახა. ეს საინტერესოა. აი აქედან გამომდინარე ფაქტია, რომ ამ ტრადიციაში ჩვენი ხალხის, ჩვენი მოდგმის მრავალსაუკუნოვანი ურთიერთობა ჩანს ზღვაზე. ბატონო? და გვეღო ერთად. ჩვენ ამ ზღვაოსნობა ყოველთვის შეგვიძლია, ლაზები ყოველთვის ეწევიან ზღვაოსნობას და ყოველთვის შეგვიძლია დავგეგმოთ ხო? რა თქმა უნდა, ამ თემას დაუბრუნდეთ ჩვენ სარეჟისოროს და პროდიუსერს, ვაფრთხილებთ აქედან, რომ ჩვენ ამ თემით დაინტერესებული ვართ ლიკა, ასე რომ მოემზადეთ ჩვენ მალე ზღვაზე წავალთ. გიშვებთო? უკვე გიშვებენ, ძალიან კარგი თანხმობა მიღებული გვაქვს. ახლა შემდეგ სლაიდზე გადავალ. მე-19 საუკუნეებში აი ჩანს იტალიური კოლონიზაციის შედეგად შექმნილი რუკები. მე-19 საუკუნეები შავი ზღვისპირეთში იტალიური კოლონიზაციის ხანა, ამ პერიოდში საქართველოს და მისი ერთი ნაწილის, ახლა ბახვა იხუმრებს, ვიცი, ოდიშის, ანუ სამეგრელოს საერისთავოს თავარ საზღვაო სავაჭრო პარტნიორი ხდება გენუა, ანუ იტალიელები მეგრელებს დიდ პარტნიორობას უწევენ ამ პერიოდში და მე-19 საუკუნეების საზღვაო პორტოლანებზე, ანუ საზღვაო რუკებზე დატანილია საქართველოს ზღვისპირეთში არსებული არაერთი პორტი. ახლა მე ვთხოვო, მე-9 სლაიდი გვაჩვენო და ერთად ნახოთ ეს ქართული პორტები. აი ეს არის მე-14-15 საუკუნის პორტოლანი, ანუ საზღვაო რუკა. მოდით აი შევხედოთ. წითლა დაწერია თუ არჩევთ პეცონდა, ეს არის პიცუნდის პორტი. შემდეგ თუ დააკვირდებით, აი აქეთ არის სევასტოპოლი, რომელიც არის სევასტოპოლი, სოხუმის ძველი სახელი. მე ძალიან მომწონს ეს სახელი. ნახეთ, აბა თუ მიხვდებით რა არის. პე, შემდეგ წერტელი და მენგრელო. პორტო მენგრელო, ანუ მეგრელების პორტი არის ასეთი სახელი. სხვათა შორის ძალიან საინტერესო სახელია, ნახეთ, აი პალიასტომა, სან ჯიორჯიო, ანუ პალიასტომის წმინდა გიორგის პორტი, ფაზო, ეს არის ფაზისი და თუ მიხვდებით, აბა უნდა მიხვდეთ ისე წესით. ესე იგი პალიასტომის ქვემოთ, არტაშენს შუა, აი ლოვატი. ლოვატი რა პორტი შეიძლება იყოს? ძალიან გაგიჭირდება სახელის დაკავშირება, მაგრამ ეს არის ბათუმის ძველი სახელი. აი ეს მე გონიო, მე გონა, გონია და გონია. კი, სწორად გონია. გონიოა და გონიოს ზემოთ არის ლოვატი, რომელიც გახლავთ ბათუმი. სხვათა შორის მე-15 საუკუნის იტალიელი მოგზაურის და დიპლომატის როვასტოს ჩარაწერებიდან ვიცით, რომ ამ პერიოდის ბათუმში, ანუ ლოვატში, სისტემატიურად ცხოვრობდნენ და ხანგრძლივი დროის განმავლობაში გენუელები. მოკლედ, რუკებზე არსებული აი ეს წითელი მინაწერები მიუთითებს, რომ ესენი არის პორტები, ხოლო აი შავად რაც არის, ამათ ალბათ პორტებს ვერ დავარქმევთ, უფრო ნავსაუდლები არის, ასე რომ ლოვატი ბათუმია, ქვემოთ რა არის თუ მიხვდით? გონია, გონიო.
გონიო არის პატარა ნაცაყუდელი. აჰა, მაგარია. მინდა აი ამ პორტებიდან კიდე ერთ უცნაურ რამეზე მიგაქცევინოთ. ყურადღება, რომ ქართული საპორტო ქალაქებიდან, პორტებიდან ერთადერთი სოხუმი, შენი სოხუმი იყო ერთადერთი ქართული ქალაქი, ქართული პორტი, სადაც ხომალდს გამოზამთრება შეეძლო ნაპირზე ამოთრევის გარეშე, იმიტომ რომ ეს იყო საკმაოდ ღრმაწყლიანი პორტი და აი ამ ქალაქში, სოხუმში გენუელებმა მიიღეს თვითმმართველობა. სხვა დანარჩენ ქალაქებში, სხვა დანარჩენი ყველა ქართული ქალაქი ქართველთა ხელში იყო, რაც ერთის მხრივ შავ ზღვაზე ჩვენს უპირატესობაზე მიუთითებს. ამას რატო ვამბობ, იცით? იმიტომ რომ შავი ზღვის პირეთში გენუელებმა, იტალიელებმა თითქმის ყველა მნიშვნელოვან ქალაქში თვითმმართველობა მიიღეს. მხოლოდ საქართველოში ერთი ქალაქი ერგოთ, რადგან როგორც ჩანს, სხვა ქალაქები ქართველების საკმაოდ აქტიურ ზღვაოსნურ მოხმარებაში იყო. იცი რა მაინცებს შეიძლება გამომრჩა, რა პერიოდიდან ჩდება? მე-19-მე-15 საუკუნე, ეს არის აქტიური იტალიელთა კოლონიზაციის ხანა, როდესაც იტალიური გემები საქართველოში შემოდის. აი, ქართველები რო უპირატესები იყვნენ შავ ზღვაში, მოდით ამის შესახებ ისტორიკოს მანნა გაბაშვილს და ისტორიკოს ბაჩო კეკელიას მოუსმინოთ. იმდენად საინტერესოა საქართველოს საზღვაო ისტორია, რა იქ იტალიელები ხო ცნობილია, როგორი ზღვაოსნები იყვნენ და შავ ზღვაშიც რო შემოვიდნენ, დაარსეს თავისი ფაქტორიები, მაგრამ ქართველები იმდენად მნიშვნელოვან როლს ასრულებდნენ, რომ მათ ვერ შეძლეს შავ ზღვაში იმის გაკეთება, იმ პრივილეგიების მოპოვება, რაც შეძლეს კონსტანტინოპოლში. ამის უკან იდგნენ ქართველები. ჩვენ გვაქვს ერთი ძალიან საინტერესო ცნობა ცხუმის ეპისკოპოსის, პეტრე გერალდისა, რომელიც კენტერბერგის არქიეპისკოპოსს წერს, რომ აქ რაღაც მოკეთ შეგვავიწროვ ესო და ის ამაში ადანაშაულებს, ნუ ყოველ შემთხვევაში კი არ ადანაშაულებს, ასე ჩანს, რომ მუსლიმ ვაჭრებს, რომლებიც ძირითადად რომის სასულთნოდან უნდა ყოფილიყვნენ, ებრაელებსა და ქართველ ვაჭრებს, როგორც ჩანს, არ მოეწონათ იქ გენუელების გამოჩენა, იმიტომ რომ აღიქვეს კონკურენტებად და რაღაცა გარკვეული, ასე ვთქვათ, დისკომფორტი შეუქმნეს და ну შეავიწროვეს ისინი. ეს უკვე იმაზე მიუთითებს, რომ აქ ვაჭრობა ადგილზე არის და რასაკვირველი ვაჭრობა რო ყოფილიყო, შესაბამისად არ კონკურენციით მათ კონკურენტებად თანაც არავინ არ აღიქვავდა. ფაქტია, რომ შავ ზღვაზე ქართველები კონკურენტებად აღიქვამდნენ გენუელებს და ამის შესაბამისი დოკუმენტებიც არსებობდა. საქართველოს პორტებში გენუელების სავაჭრო პუნქტებს სახელად ერქვა ფაქტორიები. მე-15 საუკუნეში ძალიან მომწონს ეს ამბავი, განაგებდა კერძო ბანკი, ანუ გენუელთა კერძო ბანკი, რომელსაც ჰქონდა უცნაური სახელი. ეს იყო წმინდა გიორგის გენუელთა ბანკი. მე-15 საუკუნის 60-იან წლებში, ახლა ყურადღებით მისმინე, გენუელებსა და სამეგრელოს ერისთავს შორის ურთიერთობა ძალიან დაიძაბა. იმდენად დაიძაბა, რომ ეს ამბავი კონფლიქტამდე, იარაღის ხელში აღებამდე მივიდა. ბანკი, სათაო ბანკი საქართველოსთან კონფლიქტს მაქსიმალურად არიდებდა თავს. ამაზე მიუთითებს 1465 წელს გენუიდან ბანკის პროტექტორების მიერ საქართველოში გამოგზავნილი წერილი. მე წაგიკითხავთ ამ წერილის მოკლე შინარს. ჩვენ ვფიქრობთ, ესე გენუა იუცხება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ უპირველეს ყოვლისა თავი უნდა შევიკავოთ მდგომარეობის ყოველგვარი გამწვავებისაგან. რათა მშვიდობა, რომელიც ამ ქალაქს აქვს, ანუ სოხუმს აქვს, არ დაირღვეს, ჩვენი ვალია ვიმოქმედოთ არა გამომწვევად. თქვენ უნდა შეისწავლოთ ვითარება, მაგრამ არ უნდა მოკიდოთ ხელი იარაღს. არ უნდა წააქეზოთ გენუელები, რადგან შეიძლება მოხდეს ისეთი რამ, რაც გააფუჭებს ვაჭრობა სამეგრელოსთან. გენუელებისათვის იარაღისა და ძალის გამოყენების უფლების ნებას არ გაძლევთ და გიკრძალავთ კიდევაც. აი ასეთი წერილი მოუვიდათ სოხუმში ყოფ გენუელებს. და საბოლოოდ განიმუხტა ეს დაძაბული. განიმუხტა, რა თქმა უნდა, სამეგრელოს თავარმა, როგორც ჩანს, ერისთავმა თავის სასარგებლო წარმართა სიტუაცია. ამ პერიოდისათვის ეს წერილი მეტყველებს, ამ პერიოდისათვის საქართველოს ძალიან ანგარიშგასაწევი ძალა იყო, მათ შორის ზღვაზეც და ისეთი გამოცდილი მეზღვაურებისათვის, როგორიც იყო, როგორიც იყვნენ გენუელები. ასეთი იყო ამბები ხელოვნების სასახლიდან, რომელიც ქართველთა ზღვაოსნობის შესახებ. ძალიან საინტერესო, როგორი მადლობა. დიდი მადლობა. და ეს თემა გაგრძელდება შემდეგ კვირასაც? შემდეგ კვირას ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო რეპორტაჟი ქუთაისიდან, როგორ ხდებოდა ქართველ მეფეთა კურთხევა და როგორ გამოიყურებოდა ერთიანი საქართველოს პირველი მეფის გვირგვინი. კი ბატონო. ძალიან დიდი